1868 წლებში რუსეთ-ოსმალეთის ომის შემდგომ ოსმალეთისათვის ისტორიული ქართული ტერიტორიების წართმევის შემდეგ რუსეთმა აქ საკუთარი მართველობა დაამყარა. ახალი მართველობის დამყარების შემდეგ სხვადასხვა მიზეზთა გამო დაიწყო ეგრეთ წოდებული მუჰაჯირობის პროცესი. გადმოსახლებული ქართველები ძირითადად თურქეთის დიდ რეგიონებსა თუ ქალაქებში დასახლდნენ. სწორედ მუჰაჯირთა დიდი ნაკადი წამოსულა ქობულეთიდან და შავი ზღვის რეგიონში დღევანდელ ორდუსილში ფაცაში დასახლდნენ. მე ახლა ფაცაში მდებარე ერთ-ერთ ქართულ სოფელ კაბახტახში ვიმყოფები. საქართველოდან დაახლოებით 500 კილომეტრის დაშორებით ის პატარა საქართველოა, სადაც დღემდე შემოინახეს ქართული ენა და წინაპრების ისტორიები. ასე რომ ერთად გავატაროთ ერთი დღე სოფელ კაბახტახში, წინ საინტერესო მოგზაურობა გველოდება. ფაციდან 11 კილომეტრის დაშორებით სოფელი კაბაღდაღი მდებარეობს. კაბაღდაღი ფაცის რაიონში მდებარე სხვა ქართულ სოფლებისგან განსხვავებით ერთ-ერთი გამორჩეული სოფელია. აქ ძირითადად ქობულეთიდან გადმოსახლებულთა შთამომავლები ცხოვრობენ. კაბაღდაღი თავისი გეოგრაფიული მდებარეობით იმდენად წააგავს ქობულეთის რაიონს, რომ თავი ნამდვილად ქობულეთის ერთ-ერთ სოფელში მგონია. ამ ყველაფერს კი ისიც ადასტურებს, რომ აქ ყველას გაშლილი და ვრცელი ეზო აქვს. მოაჯირობა არის ისტორიული პროცესი, რომელიც საქართველოში საუბედუროთა კავკასიაში რამოდენიმე ეტაპად განხორციელდა. თვითონ სიტყვის მნიშვნელობა დაკავშირებული არის გადასახლებასთან. მოაჯირობა ნიშნავს გადასახლებას, გადაადგილებას, ახალსაცხოვრიში წასვლას. და არაბული სიტყვა შორს აგიყვანს ამაზე ლაპარაკი. საქართველოში მოაჯირობის პირველი ტალღა იყო 19 საუკუნის 30-იან წლებში. მაგრამ ეს ტალღა აჭარას არ შეხებია. მესხეთის მოაჯირობა არის მხედველობაში. აჭარას შეეხო 1867-68 რუსეთ-თურქეთის ომის შემდგომ პერიოდის მოაჯირობის ტალღა, რომელიც გაგრძელდა 1883 წლამდე. ახლა მიზეზი მოაჯირობისა არის მრავალგვარი, მაგრამ მთავარი მიზეზი, როგორც ჩანს, არის ის, რომ არც რუსეთის სახელმწიფოს და არც თურქეთის სახელმწიფოს არ აწყობდათ ამ სასაზღვრო ზოლში ავტოქტონური მოსახლეობის დატოვება. რუსებს უნდოდათ, რომ განემუხტათ, აქედან გაესახლებინათ ადგილობრივი მოსახლეობა, თუნდაც თურქეთში წასულიყვნენ, მათთვის მნიშვნელობა არ ჰქონდა როგორც ჩანს, ხოლო თურქეთს უნდოდა, რომ რაც შეიძლება მეტი მუსულმანობა წაიყვანა თურქეთში.
ახლა ამ გადასახლებას აქაურთა თურქეთში სხვადასხვა მნიშვნელობა ჰქონდა და თურქეთისათვის მე მგონია ერთ-ერთი მნიშვნელობა იყო რომ ის აქაური მუსულმანები თუ მუსლიმანები დაუპირისპირდებოდა ბერძენ და სომეხ მოსახლეობას ადგილობრივს რომელიც თურქეთის შიგა პროვინციებში ცხოვრობდნენ ამას ერთოდა რელიგიური ფაქტორი რომელსაც ვერ გამოურიცხავდა გარეგნულად ჩანს რომ რელიგიურ ნიადაგზე მოხდა ეს გადასახლება რომ აილჩიეს ქრისტიანები მოდიოდნენ აქა ქრისტიანებმა დაიკავეს ეს ტერიტორიები აჭარა და მისი მიმდებარე ტერიტორიები და რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ მისმა ერთმანაწილმა ყველა შემთხვევაში ირჩია მუსულმანობა და გადასახლდა მუსულმანობის ქვეყანაში მოცემულ შემთხვევაში ოსმალეთის იმპერიაში დან მუჰაჯირობის დროს წამოსული ქართველები ფაცის ერთ-ერთ სოფელ კაბაღდახში დასახლდნენ. მათ აქ მათი კუთხისთვის დამახასიათებელი სახლები ააშენეს. სწორედ ეს სახლია მაგალითი ტიპიური აჭარული სახლისა, რომელიც დაახლოებით 140 წლისაა. მისი მფლობელი აქ მცხოვრები გვარად ბეჟანიძეა. აი სახლი და 130 წლისაა. გაგეთებული. მოსულან ახალშტა ყველა ერთხელ მოსულან. აქ მე მოსულან ვორსამ წელიწადს მე რა სახლები უკეთებია. გამოსული არა, მაგრამ ვასაფო გააკეთა ის არის. გასაკეთებელი არა, მაშინ გავაკეთოთ რა. ახლა თარია ხარ. ანუ ვერ შეთ მე გვინდა ისე ვერ ვაკეთებთ. ზათან იქიდან აქ არ ყოფილა აქ მე მოსულან. ამ ბერ სახლები არ ყოფილა. აქა მუჰაჯირებს უკეთებია. სიფთე გაკეთებული სახლი აქვს. აქ ამ ბერ სახლები არა. შე მაშინ მოსულან ის უკეთებიან. იმან მე მოგდა წევდნენ მე მე შე ამ ბერ სახლებს აკეთებდა ასე. საქართველო მიყვარს და რაიზარ მიყვარს. იქიდან მოსული ვარ და ძირი იქორობა. ჩვენ ენსიფთა თურჩებს დავსტავდით, თუნდაც მექტებში მენწევედით, ჩვენებურა მე დევსტავ ბანობას მე დევსტავდით, იგი იქა ვერ ვიკითხეთ. ონჩი სიფთა თურქულა დაგვასტავდნენ, მე მე ჩვენებურა დაგვასტავდნენ და იმის თუ ნახვარი დარჩა. როგორც ეს ბიზიმ ნენე ბაბაი ჩვენებურა დაბარიყობდა. ქობულეთიდან წასულებმა შექმნეს ქობულეთური სოფელი და სხვა ამასთან არ შეიძლება სხვა ამ სოფელში იგივე თუნდაც მოაჯილი ბათუმიდან წასულებმა შექმნეს ბათუმის სოფელი, აჭარისწყლის ხეობიდან შექმნეს თავიანთის სოფელი, მაჭახლელებმა თავიანთის სოფლები, შავშელებმა თავიანთი, კლარჯებმა თავიანთი, ისტორიული კლარჯეთიდან გადასახლებულებმა. არა, ისინი ცალ-ცალკე დასახლდნენ. სოფლებად მაინც, რეგიონებშიც კიდევ განსხვავებული სოფლები აქვთ. აი, ახლა რატომ დასახლდნენ? მათ შემოიზღუდნენ. იქ პატარა ქობულეთი შექმნეს ქობულეთლებმა. ბათუმლებმა პატარა ბათუმი შექმნეს და აი ამით მათ დაუპირისპირდნენ ადგილობრივ მოსახლეობას, დაუპირისპირდნენ წყალებში, რომ შეენარჩუნებინათ მათი იდენტობა. ეს კი არა, თანდათანობით ჩამოუყალიბდათ განცდა, რომ მათ უპირატესობაც ჰქონდათ ადგილობრივებთან შედარებით და ეს უპირატესობა რაში გამოიხატებოდა? რომ ისინი მუსულმანობისთვის წამოვიდნენ, აკადეჟინი უფრო მეტი მუსულმანები
ნაკლები არიან ვიდრე ადგილობრივი მოსახლეობა რომ მათ ახლა რომ შეეკითხო გეტყვიან რომ აი სახლის გაკეთებაო ფანჯრებიანი სახლეო ჩვენ ვასწავლეთო ადგილობრივ მოსახლეობასო რომ საჭმლის გაკეთებაო ჩვენ ვასწავლეთო აქ ბევრი რაღაცა ჩამოვიტანოთო კულტურა სამეურნეო ეგივე სიმინდის თესვა თუ თხილი თუ სხვა მოაჯირებმა მოვიტანეთ ახლა და პირველად მოაჯირებმა გავაშენეთო ანუ თავიანთ უპირატესობებზე ხას უსვამენ და ამ უპირატესობაზე ხასგასმა არის ერთი ნიუანსი რომ ამით ის ემიჯნება იმას მას არ მან კი იცის რომ ისიც მუსულმანია და მუსულმანობისთვის მოვიდა მაგრამ გრძნობს რომ ის სხვა არის ის სხვა კულტურაში მოვიდა და სწორედ იმ კულტურაში არ უნდა აღრევა და თავარი დასტური ისაა რომ შეინარჩუნა წმინდა ქართული ოჯახები ძალიან დიდხანს არა არ ქონდა თხოვა გათხოვება და უშუალოდ ადგილ დამხდურებთან არ იყო სისხლის აღრევა და ცდილობდნენ რომ შეინარჩუნებინათ წმინდა ქართული ოჯახები და ძალიან დიდხანს ეს გრძელდებოდა არა აი უკვე სოფელ კაბაკდაღში ეს უძველესი სახლი ერთადერთია, სადაც თითქმის ყველა ოთახში უძველესი ბუხრებია შემორჩენილი. სახლის პირველი სართულიდან მეორე სართულზე ასვლა ხის კიბით არის შესაძლებელი. სახლი როგორც ხედავთ, მიტოვებულია და დღეს აქ აღარავინ ცხოვრობს. თუმცა საინტერესოა სახლის სწორედ ეს ნაწილი, ეს ოთახი, სადაც უძველესი ბუხარი გვხვდება და უძველეს ბუხარზე ძველ ქართულად არის ამოტვიფრული წარწერა. ამ ქემერის ეთებას მოგითხვა უნდა. ძველ ქართულად წერია. უსთან ვიცა გაგეთ აქ ის სახლი, აქ ქემერი და თქვით გაგეთ, ამას მოგითხვა უნდა. მოგითხოვდა. ეს ბუხარი განსხვავებულია ხო? აქა და საჭმელსაკეთებს ბუხარი ეს აია. ოჯახი. საჭმელსაკეთებდნენ. კი ბატონო. საჭმელსაკეთებს, აძერე. საჭმელსაკეთებს. იქა და დაიბანს საჭმელსაკეთებს. და ეს ოდა იყო და საჯდომი. ასოცი წელია ბაბოეს ბაბოა ჩამოსული კომუნიტიდან სოფელ ცხემანიდან ჩამოსული არიან და პირველად არტვინიდან ფაცაში აკა მე სოფელ კაბახტაღში რადომ კაბახტაღი არ ვიცი თურქული სახელია მაგრამ ეთყობა ბევრი იგი იყო აკა რაკი ქართულად როგორ არ კაბახ ეგე ხაბი ხო ხაბი იყო იმის სახელად იქნება მე მგონი ისე 15 წლის წინ ან 20 წლის წინ მამამ ბათუმი ქობულეთი ცხემანი თვითონ სოფელი ნახა იმ ხასიათში იყო იტირა და მიწაც ამოიყვანა აქა იქაურე მიწა ცხემანის სოფელის მიწა წამოიყვანა იმით ბოთლებით და იმით წამოიყვანა და ახლაც სახში მგავს. სახშია იგიც მიწა. საქართველოს უფრო ადგოს გვინდა რომ ან ფეხზე ადგოს რომ ან აქ ჩვენ ქართველებიც იგი ვიყოთ. აქა უფრო გულით და იმით დიდარ ვიქნებით მაშურმენ როგორც ძალა უფრო მეტი იქნება საქართველოს თავისუფალი იქნება ეკონომიკურად ყველაფერანაირად. როგორც ადგება ჩვენს უფრო დიდარი ვიქნებით აკა კაბახტაღში ოპოზიცია ჩვენი წინაპრები ჩამოსულა პირვანდელად კაბახტაღზე მე
იქიდან ჩამოსულან აქ დასახლებულან და ჩამოსულიარიან გობილეთიდან აქ დასახლებულან ძინაბრები ჩვენს დაკავ ცხოვრობთ მე ვარ ოქრობირის სოფელ ხუცუბანიდან ვარ ჩამოსული ბოლო 140 წელი ია ცხოვრობთ თურქეთში აი საზღვარის გახსნამდე ჩვენს გვინდოდა ჩავდოთ ნახოთ მაგრამ მაშინ საშუალო არ იყო იცოდეთ განათ იცით ძინაბრებიც ამბობდნენ ჩევდოთ ნახოთ მაგრამ ვინ გიგიშვებდა ვერ ჩევდოდით კი ნახე ოქრობირიზე ნახე გობლეთში ნახე ბათუმში ნახე გორში ნახე ტიფლისში საცუმჩევე ოქრობირიზე საზღვარის იქავ ნახე აი აკა ყველა ეთვის გურჯი ქართველისია ქართველის ყურძენია ასე იტყვენ თურქულა და თურქეთში არის ყო ჩვენებმა ძინაბრებმა ჩამეიტანა თურქეთში ყურძენი წამოსიღან წამეიღენ ზოგი ხილი ზოგი იგინი საქართველოდან ჩამოსული ცხალი ვაშლი ზოგი გიე ყველა არა ჩვენ გაგანაზე ვართ კობინეტიდან ჩემობისა და დიდბევნები. ბებო, თქვენ სადა ორი ხართ? რა გვარი ბძანდები, ძველი გვარი? მე მორვანიძე, მორვანი ფტავა, მორვანიძე შვილი. მორვანიძე. ჩემი ბაბა კარატაშიდან იყო, აგეგა ბახტავიანი საქართველოს. მე 17 წლის მივედი. 17 წლის მოხვედი ძლად. 17 წლის მივედი 20 46 56 წელიწად ერთხან ვიყავ აქ მარის ერთხან ახლა ვორე ხუთ თვეს იქეთ ვორე წელიწად ენათავდოს მომიგდა მარი ახანა კობილეთის რევლი გვარელერა ახანა იდარეს ჩურუქსი კაგალაზარეს ელიაზარეს ინოლე ინაშვილი სუნთელარის ახანა კობილეთის გვარალი მაკარი ბეჟიოლი ბლემი გვარი არის ქართული დედამ გასწავლათ ალბათ ოჰო დედამ დიდვანები ისე ლაპარაკობდნენ გესმოდათ გესმოდათ და რას გეტყვით აბა აი აქედან იქ მცხოვრებ ქართველებს რას გეტყვით როგორ მოგვიკითხავთ რა უქნა რა ვიცით ის ვიცნობ სალამიშოთ ალბათ რა უქნა ვიცით კარგად იყო კარგად ყოფნას გვისურვებთ. თქვენც დიდხანს ცხოვრებას და სიცოცხლეს გისურვებთ, ბებო. მადლობა. აბაღდაღი არის კობულეთელ მოჰაჯირთა შთამომავლების სოფელი. აი ცნობილი მიქელაძეები და ესეთი გვარის წარმომადგენლები ცხოვრობენ კაპაღდაღში. Ну, ესენი არიან 1893 წლის პირობითად ასე უწოდოთ მოჰაჯირთა შთამომავლები. Да, ეს არის მოაჯირთა ამ ტალღის წარმომადგენლების მიერ შექმნილი სოფელი. არის ტიპიური კომპლექსური სოფელია. ახლა რატომ არის საინტერესო ჩვენთვის ეს სოფელი? ამ სოფელში
მე თავიდანაც აღვნიშნე, რომ სოფლები იქნებოდა გარკვეული კუთხეების მიხედვით. ეს არის ტიპიური ქობულეთური სოფელი, შენარჩუნებული ქობულეთური ტრადიციებით, რისი გადარჩენა შეიძლებოდა და შენარჩუნებული ქობულეთური მეტყველებით. ახლა მეცნიერებისათვის და ჩვენთვის დაუშვათ როგორც კვლევრებისთვის საინტერესო რატომ არის ესეთი სოფლები. ჯერ ერთი აქაურთა ყოფაც და მეტყველებაც და ფოლკლორში, ფოლკლორიც არის კონსერვირებული. არა, აქაური ქობულეთლების მეტყველება არ განიცდის სალიტერატურო ენის გავლენას. არა, ეს არის ტიპიური ქობულეთური მეტყველება. ხომ, თუ დააკვირდებით იქაურთა მეტყველებას, დიქციაც არ აქვს შეცვლილი, ინტონაცია ისეთივე არის როგორც ქობულეთური. ანალოგიურად შეიძლება ვთქვათ ფოლკლორზე, ანალოგიურად შეიძლება ვთქვათ ეთნოგრაფულ ყოფაზე. ხომ, აი ამ თვალსაზრისით უაღრესად საინტერესო არის, ჩვენ ფაქტიურად ვართ მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისის კულტურულ გარემოში. ერთი კი არის, რომ ეს კულტურული გარემო, აი კლად ისეთი ქობულეთური სოფლები აღარ არის, იმიტომ რომ იქ ახალი სახლები გვხვდება, ახალი გზები გვხვდება და ნუ ყოფის ახალი ელემენტები ადგილობრივ ყოფასთან შეხამებული ბუნება. ბაიჯან ბაუჟაძე სოფელ კაბახტახში ერთადერთი ოსტატია, რომელიც თანასოფლელებისთვის გოდრებს ქსოვს. ის ბაბუის მიერ დაწყებულ საქმეს არ ივიწყებს და ცდილობს ეს ხელობა თაობებს გაუზიაროს. გამარჯობათ. გამარჯობათ. როგორ ძანდებით? კარგად, შენ რა ფერ ხარ? კარგად ვარ, შეიძლება ჩამოვიდე. დაბრუნდით. გოდრებს ქსოვს, ხედავ. ხო. აი დევისყე და არ ათავდა და ახლა ხილზე ჭირია და იმისთვის ათავდოსუნდა ახლა. ხილისთვის საჭიროა. ხო, საჭიროა და იმისთვის ათავდოსუნდა ახლა. ძალიან კარგი. ვინ გასწავლათ ამის გაკეთება? ბაბუამ? აგი დიდ ბაბაიდან დასწავლილი ვარ. დიდ ბაბა გააკეთებდა და იმიდან დანახული ვარ და დასწავლილი ვარ. დაინახეთ, უყურებდით და ისწავლეთ. დასწავლე. თქვენი გვარი საიდან არის ჩამოსული? რომელი სოფელი? რა სიტყოდენ დიდები, უფროსები? ბაუჟაძე ჩივიან ჩვენ დიდებზე. ბათუმის ქობულეთიდან მოსულა. აკა ცხოვრობენ. კაბახტაში ცხოვრობენ. გასაგებია და აქ ცხოვრობთ, დასახლდით და თქვენი გვარიც აგრძელებს ცხოვრებას, როგორც სხვა გვარები. ჩვენი იქიდან ქობულეთიდან დიდ ბაბაის ბობა მოსულა. დიდი ბაბას მამა. დიდი ბაბას ბაბა მოსულა და ახანა დასახლდნენ და მერე და ჩვენ ვართ ახლა. ქართული ვინ გასწავლათ? ქართული მე დიდ ბაბაი და დიდ ნენეის ერთად დავრჩი სოფელში. იგინიდან დასწავლილი ვარ. რაჩივიან ისი იქიდან რომ მოსულა, იქოვრობა რაფერ არის, ახანა იმპერია მოსულან და სახლი გააკეთენ და დასახლდნენ. გასაგები, ანუ ამოვიდნენ ნახეს, სადაც წააგავდა და გავდა მათ. წავიდა წალი რომ არის, იქანაი მოსახლდა. ჩურუგს უსგენს როგორ ეძახეთ? აკან რა არის წავიდა წალი რომ არის, იქანაი დასახლდა. წავიდა წალი. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია რომ გაგიცანით და მომიყევით თქვენი ისტორია. მე თქვენ აღარ მოგაცდენთ. უბრალოდ ბათუმიდან ჩამოგიტანეთ წიგნი და ბათუმის შესახებ არის. შეგიძლიათ აჩვენოთ თქვენს შვილებს ოჯახში. მე მიდი მაქვს რომ. კაი. ძალიან მადლობა. ერთ-ერთი სამაგიდო წიგნი გახდება, დაათვალიერეთ და გაიხსენეთ ბათუმი. კაი. ჩვენი კუთხე. ჩვენ ყველა ერთი საქართველოს შვილები ვართ. გაიხარეთ, მე დაგემშვიდობებით, გავაგრძელებ სოფლის დათვალიერებას, თქვენ წარმატებას გისურვებთ. ნახვამდის. Thank you.
გადასამდე ადგა წავიდა აქედან, მაგრამ თავისი ფსიქიკით, თავისი ფიქრით ის კომუნებს არ გაცილებია. განსაკუთრებით ის თაობა მაინც ვინც წავიდა ემიგრაციაში. აი ერთ ასეთ ამბავს ხსენებენ, ერთი მოჰაჯირი და ტიპიური არის ალბათ ყველასათვის, რომ თამოჩენი სოფელიო თაში იყო გაშენებულიო და მზეო თაში ჩადიოდაო, თიდან ამოდიოდა და თაში ჩადიოდაო. ერთ დღესაცო ბებიაჩემიო რომ დაღამდებოდაო, ბავშვები ეზოში თამაშობდითო, გადმოგძახებდა რომ გეყოთო ახლა ამოიც სახშიო, მზე ზღვაში ჩევდაო, დაღამდაო. გვიგვიდაო, სათხედავს ბებიაჩემი ზღვას რომ თაში ჩავიდა მზე და ზღვას ად არის აქ, რომ ზღვაში ჩავიდაო, ბებიაჩემი ლაიფს ლაპარაკობსო, მაგრამო გავიდა დრო და ქობულეთში რომ ჩამოვედიო, მერე მივხვდიო ბებიაჩემსო, თავი ქობულეთში ეგონაო. ისე მოკვდა ის პირველი თაობის მოჰაჯირი, რომ ის თავისი გონებით, თავისი ფიქრით მშობლიურ გარემოს არ გაცილებია. იქ ათენდებდა, იქ აღამებდა, მაგრამ სინამდვილეში ოცნებით აქ ცხოვრობდა და აქ იყო. და სხვათაშორის პირველ თაობაში განსაკუთრებით იყო ტოლვა იმისაკენ, რომ დაბრუნებულიყო. ოცნება, რომ ის დაბრუნდებოდა საქართველოს. კერძების მომზადების ტრადიცია სოფელ კაბაღდახში დღემდე არ დაკარგულა. კერძს, რომელსაც მე დღეს აქაურ დიასახლისთან ერთად მომამზადებ, მალახტო ლობიოს ეძახიან და ის როგორც ჩვენთან, ასევე სოფელ კაბაღდახშიც ძალიან პოპულარულია. ვიმყოფებით სოფელ კაბაღდახში ვამზადებთ ერთ-ერთ ტრადიციულ კერძს, რომელიც როგორც მაღალმთიან აჭარაში, ასევე თურქეთში მდებარე სოფელ კაბაღდახშიც ძალიან პოპულარულია. ეს არის მწვანე ლობიო ნიგვზით, რომელსაც როგორც ჩვენთან აქაც მალახტო ლობიოს ვეძახით და რომლის მომზადებაშიც დღეს ჩვენ ქალბატონის სევგი დაგვეხმარება. ქალბატონის სევგი, როგორ მზადდება მალახტო ლობიო თქვენთან? რა არის საჭირო, რომ გავაკეთოთ ლობიო? გინზი, ფრასა, ნიორე, ნიგოზე, ლობიო. ეს ყველაფერი საჭიროა იმისთვის, რომ გემრიელი მწვანე ლობიო ნიგზით გამოვიდეს. ყველაფერი ჩახერ გემრიელი ლობიო იქნება. მაშინ მოდით პირველ რიგში მოვხარშოთ ლობიო, რომელიც ჩვენ გავარჩიეთ საგულდაგულოდ. მე მოვათავსებ წყალში, ადუღებულ წყალში. მოვათავსეთ ლობიო მოსახარშად. ახლა მოდი შევუდგეთ წვანილის დაჭრას. თქვენ დაჭერით წვანილი, მე დავჭრი პრასის. თამამ არა, კარგი. კარგია. ესე ერთად დავჭერ? თქვენ ერთად დაჭერით, კი? კარგი. ქალბატონო სევგი, თქვენ ვინ გასწავლათ მალახტო ლობიოს მომზადება? ნენე. ნენემ გასწავლათ. ნენემ მასწავლა. თქვენი ნენე და ბაბა საიდან არის ჩამოსული, რომელი კუთხიდან? ბათუმიდან არიან და რამელი კუთხიდან არიან არ ვიცი. ხა ხა. სახში ქართულად ლაპარაკობდი? ა ლაპარაკო. მე ბაბამ გვასწავლა. ქართული კერძების მომზადება? გარდა მწვანელობიოსი, მალახტოლობიოსი კიდევ რა კერძებს ამზადებთ სახში? ხალე ლობია. პატიჟანის ჩვენებურა გავაკეთებთ, პატიჟანი არის ამ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მე მწვანელი უკვე დავჭერი თქვენს უკვე. დაჭერით, ახლა რა უნდა გავაკეთოთ? ახლა დავნახოთ. ახლა დავნახოთ და მაგაში. მოდი აბა თქვენ დანაყეთ. მე ჩაგიყვეთ. მოდით. ნიორიც, ყველა ნიორი, ხო? მარა? ხო, ეგო. ეგო, პაპაზე მაილი. დავნახოთ. დანაყეთ.
არისია ქალბატონასევი? მოდით ახლა ჩვენ ლობიოც მოიხარშა? მეხარშა. იბატონო. ახლა გავაკეთოთ. რასუნელია? ძალიან გემელი. ძალიან. თავსეთ ახლა გამოვურევ და რამდენიმე წუთში ჩვენი მალახტა ლობიო მზად იქნება. ჩვენი მალახტა უკვე მზად არის. უკვე დროა რომ ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მიერ მომზადებული მწვანე ლობიო ნიგვზით და შეგვაფასონ. აი, მოუფასეთ. როგორია? ხომ კარგი გამოვიდა? კარგი გამოვიდა. ხო, ხო. მომამზადეთ უგემრიელესი მალახტა ლობიო, რომლის მომზადებაშიც ქალბატონის სევგი დაგვეხმარა. ეს არის კუთხე, სადაც ქართველები თავიანთ კულტურას, ტრადიციას დღემდე არ კარგავენ და მე ნამდვილად ვამაყობ ამით. ბაღდადიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით ფაცაში ცენტრალურ გზაზე ქართული რესტორანი გვხვდება, რომლის მფლობელი რა თქმა უნდა ქართველია. ახმედ ბეჟანიძე უკვე 5 წელია აქ მოსულ ყველა ქართველ სტუმარს სწორედ ამ რესტორანში მასპინძლობს. გამარჯობათ ბატონო ახმედ. როგორ ძანდებით? კარგი, კარგი. გამარჯობათ, გამარჯობათ. მომწონება, როგორ ძანდებით? კარგად ძანდებით. თქვენ როგორ ძანდებით? კარგი, ძანდებით. მადლობთ, მადლობთ. გამზანდეთ. ბატონო ახმედ, მოგვიყევით ახლა თქვენი რესტორნის შესახებ. უკვე 5 წელია გაქვთ რესტორანი. 5 წელია გაქვთ რესტორანი, ხო? ეს არის ქართული რესტორანი. ქართული რესტორანი, აქა ქართულა საჭმელებს ვაკეთებთ. ქალთურა საქართველოს კულტურას აქა ვაჩვენებ ხალხს. აი არის ქართული საჭმელების სამზარეულო. აქა არის ფხალის ლობიეი, თქვათ რომ ფხალის სუპი ვთქვათ. აჭარული ხარჩო, მემრე არის მაწონი და ქოთანიდელ ლობიო, შავი ლობიო, სიმინდის ჭადი ვთქვათ რომ ჟავე არის და აი კილავ არის აგენის სიცხვანაირად არის, მაგრამ ახლა არა. აქა ჩვენ აგენი მაგიდებ თურქები მოა აქა ჩივიანდებენ ჩვენ გვინდა ქართული სამზარეულო. ესე იგი თურქებსაც შეაყვარეთ. აბა შევეყვარეთ, აბა. აი არის აჭარული ხარჩო, თურქეთში ამის სახელი არის კაურმა. და მე ამის ისტორიას სუნთეს იმას ვიქცევი. რაფერ აკეთებენ 120 წელიწადის წინ ჩვენმა ბაბაებმა დედაებმა რომ იქიდან მოვდა, აი კულტურა აქა მოიტანეს. 120 წელიწადია ჩვენ აქა ამას ვამზადებთ აქა. ქართულა ლაპარაკს და ქართულა ანდაზეებს ვაკეთებ, ქართულა სიმღერებს, ქართულა რათო არის ხელიდან რათო გამოა იგი არის და ვაკეთებ, ვაჩვენებ და ჩვენ ხალხს. ბატონო ახმედ, როგორც ვიცით, თქვენს რესტორანს დედა თქვენი სახელი დაარქვით. აბა, სადეთ ხანმ ჩემი დედა არის და თამაზაიშვილი არის ჩემი ნენე. აკა თქვათ აკა რომ სოფლებიდან ხალხი მოვდება ძველად გზები არის ვაკა, ჩემ ნენესთან მოვდა და ნენე მოსულებს ამიდან აჭამებდა და აბზადებდა და სულ ჩემთან მოვიდა იმისთვის ჩემ ნენეს ეჭვრა საადეთ ხანემ და აკოვრობის სახელი საადეთ ხანემის საჭმელები არის აგინე ჩვენ. აი ვხედავ არის ძველი ფოტოები აქვე გაქვთ გაკროლი, საინტერესოა ძალიან. აი მოგვიყევით ამ ფოტოების ისტორია. არის საქართველოს იქიდან მოსული ქართველების 100 წელიწადის წინაშე ფოტოგრაფები არის და ავროპიდან მოვლიან ხალხი, ტურისტები მოვლიან, მანახვიეთ რომ ჩვენი ტურისტები ქართველები
ასწერი ძაძის წინ ასე ხედავთ მეთქი და სუნთელი მოვლიან ფოტოს გამოიღებენ ნალია ქართველებმა მოიტანა აქა სახლის პანჯერები ქართველებმა მოიტანა აქა სახლის იქეთ აქეთ ხილების ხილები აქა ქართველებიდან დაინახა ხალხმა და სულიტრუმ მიყვარს ვეფხის ტყავოსანი აკა საქართველოში რომ პირველად რომ მოედი ამან ამ წესი ჩამოედი საქართველოში 99 წელი აუთო ბეჟანიძე ჩემმა იმან მაჩუკა მაგი ავტანდი ბეჟანიძე იქაური ბიზაშვილი ბიზაშვილი არის აბა იქაური ბიზაშვილი არის და ამის გამოგატანათ აი Türkiye Sakarfelis Türkiyeci Kur'an'ı არის გოგვები რომ დაქარცინდება Türkiyeci მუსლიმანებში ასე Kur'an-ı Kerim არის ჩვენის და იმას აჩუქებენ ი გოგო სახლის რომ იმ სახლის ჩევა იქა იმას ის ჩემთვის იგი აი ვეფის ყავასანი სულ ისე არის იმის ჩემი გულის და სულის ციგნები არის აგინ ამის იგი ვიცი მე ისტორიაც ვიცი მე და აი ეს თამარი Tamara İstroze de Şota Rusta Velis'te İgini sakmayayım. Memre Aygini Aris İgini mevkit hulas verkit hulop makram Türkeps amas vaçvenep Metormet es halkun işi Am Tamar Metem Tamar Tamaram İmperi İmperi Amvevi Gageta Rum Telim Sobliyoşu İrveli İgo İrveli İgo Magari Kali İgo Da Şota Rusta Veli Uvarda Amas და მემრე შოთა იგი არის თავჯდომარე არის და ნორმალურად ასე არის და ვერ უგნება და იმას ვერ შეხვიდა და ამ ვეფხის ყავასანი დასწერა მაგრამ მე იცოდავ ჩემთვის წერავსო მე თქვენ ამ უნიკალურ ბიბლიოთეკას კიდევ ერთ კარგ წიგნს შევმატებ ბათუმიდან ჩამოგიტანეთ და კიდევ აჩვენეთ აქ მოსულ ტურისტებს აქ მცხოვრებ ქართველებს ეს არის ბათუმის შესახებ ფოტოებით. ჰა. დიახ, ფოტოებია განთავსებული და შეგიძლიათ ახალი ბათუმითაც, ძველი ბათუმითაც დაткვეთ და აჩვენოთ. დიდი მადლობა. უკრა ყოველას თუ რომელი ქალაქი და რომელი კუთხეა თქვენი სამშობლო. დიდი მადლობა. ბატონო ახმეთ, ძალიან გამიხარდა რომ გაგიცანით, საინტერესო იყო თქვენი ისტორიის მოსმენა. მე გისურვებ წარმატებას. დაგემშვიდობებით და გამოგძელებ თქვენი კუთხის დათვალიერებას. მეტიერ მზავრობას გისურვებ. გაიხარეთ. იცოცხლე. თავის შემოქმედებაში წინაპრების და თანასოფლელების გვარების ისტორია ასახოს. ამ ყველაფერს კი ის იმდენად იუმორით აკეთებს, რომ პოეტს ლექსების მოსასმენად თანასოფლელები ხშირად სტუმრობენ. გამარჯობათ. გამარჯობა. როგორ ძანდებით? და მოხვა, კარკა, და მოხვა. ვინ ათავათანიდან მოვედი თქვენი? სელამი შემოგითვალეს. აი, გაიგა. ხემდაზე მარტო, საჯმელი მაქვს ფართო. აი, დაიწყეთ ხომ უკვე. მოგვიყევით აბა, როდის დაიწყეთ წერა ლექსების, რომ გვარების შესახებ გაქვთ დაწერილი? მე პაწაობიდან რაც ხებს სერვიდი და მერმე ჩემგან რაც ხები მოუგონა, აგინს რაცაც მოუწერა მობანდ ლექსები, ამა სიფტინდა და დაწერებული ბაკ. თუ გინდება, იგინს იგი გითხავ. კი გვინდა, კი, როგორ არ გვინდა? ჰო. აგი თან გითხარით რამდენი გვარი ცხოვრობს დაახლოებით და აი 40 გვარი არის. სოფელჩი. ჰმმ. ჰამა სუნთელებზე დაწერილი მაქვს. თან იუმორში. ხო. გისმენთ, აბა სიამოვნებით მოგისმენთ. ხო, წიგეთ ხო? წამეკითხეთ. კაბაკ დაღე ჩვენებური. მიგახტინო მემეღური. აი გვარია, იგვარია.
გვარიდან გვარზე ფარღია. ელიოღლე, ვითან კაცი. იბრიქვიან გოია გვარით. კაცობას ვერ დაიკავებენ, რომ მოხკიდო ზეიდან ფარით, ფულით. კაი გვარია მოწყობილე. გოგვები ბაზაი ქიბირე. შეერგებენ და არ შაგარგებს, იცხან ტულაი ყვირილე. ბაჯელიძე. ბაჯელიძე უგადესია, ზეიდან გამოგიხედავს. მანთუ ხიდი გეარა, აღარ შემოგიხედავს. გოლომანიძე შორ ქვეყანას. აჭამონდა ღვინა ღვინაი. ერივონი ნახვარჯგვაში დარჩენი სულტვინაი. მესხიზნები ყაშმერია. საქმეს ნახვარც ისწავლებენ. მათ სარგეში ვერ გეიხედვენ, შენ კი ჯგვას გასწავლებენ. ყაყალოღლები ბეჯერუკლია, ჯგვას რუბაში უკერვენ. მანთუ მე გითხრა და დიმიჯერა, სიცოცხლეში გუდას ბერვენ. მე მეგონა და მოუბოდა, გაგუჭება არ ვარგება. სუნთელი თითო ვარდი ვარ, ჩვენ ერთგვანების ვარ. კაცო, გაიხარეთ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი ლექსია და რამდენ დაგაწყვეტინათ ამ ლექსის დაწერა? რატომ დაწერეთ? რატომ დაწერე და მე რაღაცებს წერვოდია, იგი გამახსენდა და რა საუკნათია, თინა გამახსენდა. აი და 40 წელიწად იქნა, 20 წელიწად იქნა დავწერე. კი ბატონო, 1995 წელს დაწერეთ. ამდენ ხანი ასე მოა სუნთეთ უნდებია, დემეკი кайრაც აკნილა. თან ამბობთ ყველგან და კითხულობთ და მოსწონთ თანასოფლებს. ხა, თანასოფლებს. კიდევ შაირები თუ იცით, აი ბებია, ბაბუა თუ გასწავლიდათ? ჟო, ჩვენ იმგენიდან ვეფერი ვერ დავსავს, ამა აგი ვიცი ჩვენე მესხიზნებისა და იქა თქვენგანაც ამფერაცხებს ექცეოდენ, ისე გაგონილი მქონდა, ამა სახელი არ ვიცი. აჰა, გასაგებია და აი გენეტიკამ თავისი ქნა, სისხლვა. სისხლმისისხლვა არ გამოსწავდი მოსულა დემეკი. და რას გვეტყვით აბა ბოლოს, აი როგორ მოიკითხავთ საქართველოს მესხიძეებს და ბათუმს, აჭარას, რას გვეტყვით? როგორ მოიკითხავთ სელამს, ეტყვით თუ არა აქედან, კაბაღდაღიდან? ბრევლი სელამე თავი რეზარდა უთხრა, ჩვენ კი იქიდან მოსული ვარ, ჩვენი სისხლი იქანაა, აქედან მოალთ იქანაა, კი ჩვენ საიდან მოსულა ჩვენი ტესტები იგინი დევნახოთო, რუმენდან кайიქნებიან, კარშორცხებს გეგონებ, ჩვენაც გიგვხარდება თავი. ასეთი იყო ერთი დღე სოფელ კაბაღდაღში, რომელიც ჩვენ ერთად გავატარეთ. მიუხედავად იმისა, რომ საუკუნეები გავიდა, აქ ქართულ კულტურას, ენას და ტრადიციას დღემდე უფრთხილდებიან. მე ვფიქრობ, ეს სოფელი თქვენც უნდა ნახოთ.